מה אתה עוד נודד? אמר ג'ובה, סך שיחד שייז לבה אמר ג'ובה אוי סלמוד לובדה დაახლოებით 10 წლის ასაკში მოყევი ავტოკატასტროფაში, უყოლა დაიღუპა მანქანაში, მე გადავრჩი და მე გადავრჩი აი ესეთი დანაკარგით. ბავშვისათვის ადაპტაცია ახალ გარემოში უფრო იოლია. მას ის პრობლემები არ აქვს, აი როგორც ზოგადად წარმოუდგენიათ, რომ ეს რაღაც ერთი არსებობიდან გადასვლა მეორეში, განცდები, რაღაცა გარემო მე არ მახსენდება მაიდამაც ციმეთ. ნებისმიერ ადამიანმა ცხოვრება უნდა მიიღოს ისეთი, როგორც არის, როგორც მოცემულობა. სკოლის პერიოდში თუ გარკვეული მიდრეკილებები მქონდა ლიტერატურის მიმართ და ამიტომაც გადავწყვიტე და ჩამებარებინა ფილოლოგიის ფაკულტეტზე. მაშინ ერთი უნივერსიტეტი არსებობდა. ამის მერე ასპირანტურა დავამთავრე და თან პარალელურად შრომის საქმიანობა დაიწყე. არსებობდა გამოცდილება სხივი, ასე ერქვა. სადაც ხდებოდა წიგნების გახმოვანება, ჩაწერა და კიდევ ბრაილითაც გამოდიოდა და აქ მუშაობდი, თავდაპირველად უმცროს რედაქტორი ვიყავი, შემდეგ რედაქტორი, უფროს რედაქტორი და 97-დან დირექტორი. დაახლოებით 2000-მდე წიგნი გამოვეცით. ამჟამად მე მუშაობ საქართველოს უნივერსიტეტთან საზოგადოების აპარატში წამყვან სპეციალისტად. ესეც ასე. გამარჯობა თამას. ხო. როგორ ახარ? გამარჯობა ბატონო, გამარჯობა. როგორ დაგები ბატონო? აა, ის ნერთმილა. ორი კონფერენციაზე ხო? ხო? როგორ შე? ბატონო. უფრო ბატონო დავშო. აგერ დავდები თქვენი ნებართვით. დავდები, დავდები, შე რა დავდები. მოკლედ გვახტავა ისი. აა, რა ვიცი, რა გითხრა, ესეთი განსაკუთრებული არაფერი. 90-იან წლებში რატომღაც გამიტაცა დრამატურგია. დავიწყე პიესების წერა. უფრო რადიო პიესების, იმიტომ რადიო პიესების ჩემთვის უფრო ადვილი ხელმისაწვდომი იყო და მოხდა ისე, რომ რაღაც გარკვეული წარმატებები მქონდა ამ სფეროში, ჩემი ორი პიესა დაიდგა რადიოში. მოკლედ კომპლიმენტებს ჩემზე არიშურებ. თანაც მაინც და მაინც დღეს. მე კი სულელმა. მაგრამ რა დღეა ასეთი, ჰა? ქორწინების დღე აპრილში იყო. ალბათ პირველი ღიმილის. მაქვს დაახლოებით 10-მდე პიესა დაწერილი. სხვათა შორის ჩვენთან მუსიკალთა კავშირში იქ მოყოლთა სცენაზე დაიდგა ამას წინათ იყო პრემიერა ერთ-ერთი სპექტაკლი, რომელსაც ქვია სანტექნიკო სერგოს სტუდებანი. გასაკეთებელს მოიტყვით, იმდენია რომ არ ვიცი. ეს ახლი ახალხანში შევიდნენ და ხომ ხდებით, ყველაფერი მოშლილია. ძველი პატრონი აქ არ ცხოვრობდა, ბინა გაქირავებული ჰქონდა და ხომ ვიცით, ყველაფერი თავიდანაა გასაკეთებელი. არის ასეთი ჟურნალი ანეული და ის ატარებს რეზონანსის სახლების კონკურსებს და სულად შემთხვევით, უბრალოდ ეს არის ყო შემთხვევა პოეტ მანანა ჩიტიშვილის ინიციატივით ჩემი მოთხრობა მოხდა ამ კონკურსზე და ერთ-ერთი პრემია მივიღე. ბოლო წიგნი ნაწიმარი მოგონებები არის პროზაული კრებული, ჩემი მეოთხე კრებულია რიგით, როგორც პროზაული პირველი. და შესულია 21 მოთხრობა, აი ეს შემოქმედებითი პროცესები ჩემს აი სოციალურ გარემოში, შეჭირებულ გარემოში არის ის ნათელი სხივი, რაც მე ჩემის აზრით წონასწორობას მინარჩუნებს. მიცომპუტერ, ფონდერვიე, ლოცალ დისკ, ფონდერვიევზია, აუდიო ბიბლიოთეკა ნოცელეც, მუსიკს, ნონა, პროგრამს, სმოვანი პროგრამ. აჰა. ფონდერვიე, აქცორი ოპსამო, არქივი. არქივი. ფონდერვიევზია. გარდა შემოქმედებისა, ვამაყობ იმით, რომ ვარ სამი შვილის მამა, უფროსი ჟურნალისტია, მომდევნო ფარმაცევტი, მაგრამ თავის პროფესიით არ მუშაობს და ჩემი ნაბოლარა ცოტნე, ჩემი მეგობარი და კონსულტანტი ტექნოლოგიებში და არა მარტო ტექნოლოგიებში,
ჩვენ გვაქვს უფრო დიდი საზრუნავი ის, რომ ჩემი მეუღლე ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ძიმე დაავადებით არის და მწოლი არია და მე და ცოტას გიხდება თავის გართმევა ამ პრობლემის სადმე. საინტერესო ამბავს მოგიყვებით. ერთხელ იყო ჩვენთან იტალიელი სტუმრები. ნონას გადაღება უნდათ და ნონა მოთხრა მაგათი თავი მე არა მაქო და შენ დაელაპარაკეო რა. იტალიელი იყო და თარჯიმანი მოყვა და ну დაახლებთ იმ ფუნქციით თქვენ რაც თქვენ მომზადეთ. ოღონდ შემოწმება უნდათ იმ სამსახურის სპეციალის პალიატიური სამსახური რომელიც აქ მოდის და ნონას უვლია. ხო და ეთყობაელო და რომ ძალიან სევდიანები ვიქნებოდი. რასაც ხუმრობდი ამ იტალიელთან გავერთე ხა პოლიტიკაზე ვაპარაკობ, დონა იქით ისინს და ეს კაცმა დააღო პირი. ჩვენი საზოგადოება ჯერ კიდე არ არის ინფორმირებული სამწუხაროდ. ეგრეთ წოდებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ ხან მოწყვლად ფენებსაც გვეცახიან ხან მარგინალ რა ვიცი ჯერ საზოგადოება ჩამოყალიბებული ტერმინებშიც კი. ამიტომ საჭიროა მუშაობა ამ მიმართულებით, არასამთავრობო სექტორის მუშაობა. ეს ხარვეზი არსებობს ჩვენ ცხოვრებაში, საერთოდ განვითარებადი ქვეყნების ცხოვრებაში და აი ჩვენ აი ამ ნიშში მოვაწეროთ, ანუ ვცდილობთ ჩავატაროთ ტრენინგები, მოამზადოთ ჩვენი ხალხი ცხოვრებაში ინტეგრაციისათვის საზოგადოებაში და საზოგადოებრივი აზრი მოამზადოთ მარგინალური ეგრეთ წოდებული მარგინალური ფენის მისაღებად. აი ეს არის ჩემი ბოლო დროინდელი საქმიანობის ძირითადი თემა. აი ეს ვაზი არის ალადასტური. ჩემმა მეზობელმა დამიყნო 2 წლის წინ და აი ეს მართულები მეგავადი. ხო და ძალიან ზუნელობ ახლ ხოლმე რაღაცებს ამაგეთ. ამას ინათ რა მომივიდა, აი ზედმეტი ტოტები უნდა მომეტეხა და ერთი მტევანი არ მივაყოლე. ისე ვინერვიულე. აი მაშინ მივხვდი გლეხები როგორ განისტიან თავიანთ იმას. ხო ნახოთ. აი შემოდგომაზე თუ მესტუმრებით მოსავალიც იქნება. Thank you.